პრაქტიკულად თუ ნახევარი გაიარა სანამ დაიწყეთ მომზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და უკვე უნდრეში იწყება ის რისთვის ვემზადებოდით ყველაფერი კარგად გაიარა ყველაფერი კარგად არის არავის არ აწუხებს ტრავმები და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ადრენალინი იზრდება და იმედი მაქვს რომ ეს ადრენალინი იქნება ჩვენთვის პოზიტიური და ეს ევროპის ჩემპიონატი დაიწყებთ მოგებით. ეს ხლა ვიგზავრეთ და ჩამოვედი და ცოტა ის პირველი დღე სულ არის ცოტა ძნელი და იმედი მაქვს ბიჭები დაისვენებენ და უკვე პირველი ვარდიში საღამოს ჩაატარებენ იმ დარბაზე, დარბაზში სადაც ვითამაშოთ თამაში. საბოლოო საათი ჩამოვიდა ნაკრები, ბოლო ანუ ბოლო 12 კაცი აირჩია მსვენმა, ჩამოვედით, რა თქმა უნდა ცოტა რთული მგზავრობა იყო, ცოტას დავისვენე, პირველი ვარდიში გვექნება დღეს და დავიწყოთ უკვე ბოლო დეტალებზე მზადებას პირველი თამაშისთვის და იმედია რომ წარმატები დავასრულოთ. გუნდი ფორმაშია, ფსიქოლოგიურადაც ფიზიკურადაც მზად ვარ და იმედი მაქვს ეს შედეგებს დადებითად აისახებს.